ديدي ماركوس პერიოდში ეკლესიებში ზეთის კურთხევის საიდუმლო, როგორც მას დღეს უწოდებენ, შვიდგზის ზეთის წხება სრულდება. მოციქულთა სწავლების მიხედვით, ზეთის წხების დროს ადამიანზე უფლის მადლი გადმოდის და სულიერ თუ ხორციელ უძლურებას კურნავს. შვიდგზის ზეთის წხების საიდუმლო დღეს ყოვლადწმინდა სამების სახელობის საპატრიარქო ტაძარში შესრულდა. აღსანიშნავია, რომ ვნების შვიდეული ეწოდება დიდი მარკვის ბოლო კვირას, რადგან სწორედ ამ დროს მოხდა წმინდა ვნება ჯვარზე უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი.